გორის მერმა პარიზისა და ბუდაპეშტის ჩემპიონატებში გამარჯვებული გორელი მოჭიდავეები დააჯილდოვა. ლაშა შავდათუაშვილს, გენო პეტრიაშვილს და ლადო ხინჩეგაშვილს სიმბოლური საჩუქრები გადაეცათ. ღონისძიება დღეს უწყების ადმინისტრაციაში გაიმართა და მას მერის თანამშრომლებთან ერთად სპორტსმენების მწვრთნელები დაესწრნენ. გორელის სპორტსმენები, გორელი მოჭიდავეები ღირსეულად გამოვიდნენ მსოფლიო ჩემპიონატებზე, თავისუფალ ჭიდაობას პირველ რიგში ძიუდოში. უბრალოდ დღევანდელ დღემდე ვერ მოუყარეთ მათ ერთად თავი, რომ მოგველოცა და დღეს მართალია მოგვიანებით, მაგრამ მაინც მიულოცეთ, სიმბოლური საჩუქრები გადავეცით. მინდა მეც მიულოცო ამ სპორტსმენებს, ჩვენ გენო საამაყო გენო პეტრიაშვილს, ვაჟა მარგველაშვილს და ყველა სპორტსმენებს, ვინც მსოფლიო ჩემპიონატზე მიიღეს მონაწილეობა და მიხარია, რომ დღეს მერიამ დააფასა და შეხვდნენ და მოეფერნენ ამ სპორტსმენებს. გორი საერთოდ გამოჩენილია სპორტის ამ სახეობაში და ჩვენ ფაქტურად გვეკუთვნის წარმატებული მოცინავი ადგილი საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში.